La gente acá dice tío, bicho, se está jodiendo. Ახლა გავეცნოთ სიტუაციას რა ხდება. აქეთ ახ მარცხენა მხარე გასანგრები. აქ ჩავალთ. შემდეგ დაველოდებით გადარესტავრებას. ამასთან ერთად. სადღაც ნახე როგორი მახეებია აქ შიგნითაც რომ ახტე თავს მიატყო და დაიბედები. ნახე ამ ბიჭები არის. Ya namdulya David axe. Au au au. Ne diyora peri bey fikret koni pata. Yeri de dedine. Ara. Ara. Vay dede. Arda pide. Ay kada. აი აქ ერთი შეხედვით ახლა ხედავთ რომ არაფერი ჩანს. აი მეც როგორ ბუჩქთან ვარ შეხამებული, მაგრამ კარგად დააკვირდით პეიზაჟს. შენი ტემპერი და შევეცი. შენს ხშუნა ვიბანაო. ანუ გაწყავს ტემპერები. გაწყავს ტემპერები. აი ეს როგორ უნდა აღიქოთ. Крагнили год сосагеби. Ну, а. Оп-оп. А. Если куда отправить минутку, на корыс подобно идти. На корыс подобно. ენი დედა ვატიო, ბიჭო, ეს რა არის? აუ, თქვენი ფანტაზიური დედა ვატირე, ეს მეტი. აა, შენი დედა. სადგან მომაკრე, აი რა ნამუსი არა გაქვს. აუ, ამა სადგან მომაკრე.
სტურია ნახესი. ვაიმე. ვაიმე აგაღამოსო, ბიჭები, ისა და აი, რაშოვა, შეხედე. ისე გადავახტევი. ვაი, ფუშე. აზე ხარი კიდე ნაღმიანი მელოდება. ანუ ამას ვახტებით და იქ კიდე ტიპი ნაღზგეს როულება. ერთი შეხედით ხომ არაფერია. ეს რატურია შეხედეთ, ბიჭო. ნახე როგორი ტური გელოდება. ეს ასე იცი. ეს ისე. ჩიქინო არქი აფხტევი მიწევის აკავში მოხდა აკავში ხელშელეს გავიდე, ფინიში გავდივარ, ხდებით? და ის ცოცხალი რჩება, ის ნაბიჯოა ზემოთებდა. მე ფილიც მინდა. ჰეი!
ცეკოთ აპატი აი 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 და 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 აი ეს იყო ერთი ტური.